დაუბრუნდეთ რუსთაველის გამზირს, სადაც მზადდება მორიგი აქცია, მორიგი მანიფესტაცია. თინათინ ერაძე, დროების ჟურნალისტი, არის ახლა პარლამენტის წინ. შევხედოთ მასთან ერთად რა სიტუაცია არის ამ მომენტისთვის. თინათინ თავად მოგვიყვება და ჩვენ კვლავ დაბრუნდებით შემდეგ სტუდიაში. თიკო გისმენთ. გიორგი, ნელ-ნელა რუსთაველის გამზირზე პარლამენტთან ხალხი უკვე იწყებს და დაიწყო შეკრება და უკვე შემოემატა ხალხი. თვითდინებით ადამიანები მოდიან, იკრიბებიან, როგორც წინა დღეებიდან ვნახეთ, აქ შეკრებილი ახალგაზრდები სტუდენტები იყრიან თავს რუსთაველის გამზირზე და შემდეგ მსვლელობით მიდიან ხოლმე სხვადასხვა მიმართულებით. დღეს როგორი იქნება გეგმები, ამას ვნახავთ, საით დაიძრებიან აქ შეკრებილი ადამიანები. პრინციპში არ ყოფილა არც ერთი დღე რუსული კანონის პირველი მოსმენით მიღების შემდეგ, რაც რუსთაველზე არ იყო აქცია და არ იყვნენ აქ შეკრებილი ადამიანები, არიან ახალგაზრდები, სტუდენტები და რა თქმა უნდა ყველა თაობის ადამიანი მათთან ერთად. ჩვენ გვერდით არის ახლა კარტოგრაფების საქმის მთავარი ფიგურანტი, ბატონ ივერი მელაშვილი, რომელთანაც შეგვიძლია გადავიდეთ კითხვით და გავესაუბროთ, ნუ რა არის მისი აკყოფნის მიზედი. მოგესალმებით ბატონო ივერი, თქვენ აქციებზე ხართ, ხშირად ხართ ხოლმე ამ აქციებზე? ახალგაზრდები არ იღლებიან, არნებდებიან, ზუსტად იციან რა უნდათ. მათი მთავარი მოთხოვნა არის ევროპული მომავალი, არა რუსულ კანონს. თქვენი აქ ყოფნის მთავარი მოტივაცია, მთავარი მიზეზი? დიახ, ჩემი მთავარი მოტივიც, ალბათ როგორც ქვეყნის ბევრი მოქალაქის უმეტესობის, გადამწრელი უმეტესობის, ის არის, რომ რა თქმა უნდა არა რუსულ კანონს, არა რუსულ რეჟიმს, და რა თქმა უნდა ქვეყანას სჭირდება განვითარება და ქვეყანას სჭირდება ევროპისკენ სულა ნორმალური კარგი კანონების მიღება და განვითარება, როგორც ასე განვითარება, აი როგორც ევროპის შემადგენელი ნაწილი ვართ ჩვენ ასათები და ნამდვილად ეს აუცილებელია. ეს მთავრობა სამწუხაროდ უკვე დიდი ხანია რაც გვიზღუდავს ამ გზას და შესაბამისად ამას ვაპროტესტებ სხვებთან ერთად. მე მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ ახალგაზრდები რო გამოდიან, აი მოკლედ შემძრა რა, როგორ სწორად, როგორ აი ესე იგი აი ეს მოფიქრებულად, ესე აი ლამაზად ფიქრობენ და აკეთებენ ძალიან მარტივად. თითქოს მარტივი არის და ჩვენი თაობა კიდე ნახავ ახლა ადამიანებს, რომლებიც კიდე აი სხვადასხვანაირად ფიქრობს, რაღაც კონსპირაციების თეორიებს აწყობს და აქ ამათვის ძალიან მარტივა და ძალიან ნატელია ყველაფერი. ამათი გაჩერება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ესენი თავისი მომავლისთვის იბრძვიან, ნათელი მომავლისთვის იბრძვიან და ამ დროს ეღობება მათ აი ეს სამწუხაროდ ეს რეჟიმი და ეს თაობა, ეს თავისუფალი თაობა არის და ამათმა ჩვენზე მეტი ენერგია აქვთ, რაც თავარია და ჩვენზე მეტი იციან. მე ეს მგონია, რატომღაც თითქოს გამოცდილი ხალხი ვართ, გამოცდილება არ გვაკლია და რაღაც, მაგრამ ამ ახალგაზრდებს ვუყურებ, გული მიხარია, როგორ ტექსტები დახვეწილი, ნაფიქრალი, მოფიქრებული და რაც თავარია სპონტანურად გამოდიან თითქოს, მაგრამ აი ერთმანეთს გვერდში დგომა იციან და ეს არის, ერთობა არის აუცილებელი, ხალხის ერთობა არის იმისათვის აუცილებელი, რომ იბრძოლო და გაიმარჯვო. იმიტომ რომ ჩვენ ის ქვეყანა ვართ, რომელსაც გვერდზე გვინდა თუ არ გვინდა ყავს ეს საშინელი მეზობელი თავისი იმპერიული ამბიციებით და თავისი აი აბსოლუტურად განსხვავებული მისწრაფებებით და ეს ახერხებს და ჩვენთანაც ყავს ისეთი ხალხი ჩანერგილი აგერ მთავრობა. ბატონო ივერი, არ შემიძლია არ კითხოთ, თქვენ იყავით ქართული ოცნების წინა საარჩევნო პროპაგანდისტული აი კამპანიის და მესიჯის ერთ-ერთი მთავარი მსხვერპლი, რაც იყო გარეჯი საქართველოა. ახლაც აი ამ აქციის მონაწილეების მიმართ, ამ ახალგაზრდების მიმართ ისევ სახელისუფლებო პროპაგანდამ დაიწყო ისევ აგორება, ეგრეთ წოდებული გაშავების მცდელობა ამ პატარა ბავშვების, ახალგაზრდების, სტუდენტების, ზოგი სტუდენტიც არ არის და სკოლის მოსწავლეები არიან. აი ამასთან დაკავშირებით გამოცდილი გაქვთ თქვენს თავზე ეს პროპაგანდის სიმძიმე?
Diah, na saeto zogada cheileba itkvas ese ro samartali urmit dadiso da nu mets imedi mak ager sam tselitsadze meti araz gizeldeba chemi sakmenda dghesats sadghats ravitsi meor mochekli 20-ate mochmis gamokitkhvaze arian jerda es ro sadamde gagzeldava am tempit tsarmodgena ara mak მაგრამ და ესეც ნამდვილად პროპაგანდა იყო, მეტი არაფერი. ეს წინა საარჩევნო პერიოდში ხალხის მოტყუების მიზნით გააკეთეს ეს და რასტავარია რუსეთის დავალება რატომ იყო? იმიტომ იყო ეს რუსეთის დავალება, რომ ამ ორ მეზობელ ქვეყანას შორის გაფუჭებულიყო ურთიერთობა. ნაწილობრივ ამას ახლაც ამ ბავშვების შემთხვევაში ეს პროპაგანდა ეს პროპაგანდა იქნება, ამათმა სხვანაირად არ იციან რუსეთმა სხვანაირად არ იცის რუსი სუყორფის ფიქრობს თავით რაღაცას მოიფიქრებს და ჩექმით აკეთებს იმას და ესენი არ ვიცი რა ბაძავენ ამ ყოველ შემთხვევაში რუსეთის გავლენის ქვეშ არიან მე ასე მგონია სერიოზულად გავლენის ქვეშ არიან და სამწუხაროდ კარგის კეთება ამათ არ შეუძლიათ ამიტომ არის რომ ყველანაირად ცდილობენ ეცდებიან ამათ გაშევებას მაგრამ ის რაც მე ნახე ამ დღეების განმავლობაში არა აი ეს მუხტი ეს ახალგაზრდული ეს მუხტი და ეს ჩამოყალიბებული მართალი გზა, აი თითქოს ყალავენ რა ამ გზას და აქეთ უფროსებს გვასწავლიან კიდე ალბათ როგორ უნდა მოიქცე და აი ამისი დიდი იმედი მაქვს და ხელები არ უნდა ჩამოყაროთ რა თავარი. ძალიან მადლობა. და თქვენ ივერი მელაშვილს უსმენდით, აქციაზე ნელ-ნელა ხალხი ემატება, იკრიბებიან აქ ახალგაზრდები. ძალიან საინტერესო ფაქტებს შეიძლება წააწყდე აქციაზე, მაგალითად დადიან ახალგაზრდა ადამიანები, სტუდენტები არიგებენ წვენებს, ერთმანეთს ურიგებენ, გუშინდელი აქციიდან იყო ესეთი მომენტიც, რომ იყო ვიდეოები, სადაც ჩვენები იყო, რომ რაციით ეკონტაქტებოდნენ ეს ადამიანები ერთმანეთს, მაგრამ განსხვავებული ორიგინალური პროტესტი არის აქ მოსულ ადამიანებმა, ზუსტად იციან რა უნდა, ყველა კითხვაზე აქვთ პასუხი და ყველაფერზე შეუძლიათ რომ არგუმენტირებულად მოგიყვნენ რა არის მათი აქტგომის მიზანი და რა არის მათი მთავარი სამომავლო მიზანი. ჩვენ ვრჩებით რუსთაველის გამზირზე, ხალხი ძნელ-ნელა იკრიბება და მსვლელობის დაწყებისა ისევ შემოგიერთებით და მოგიყვებით რა ხდება აქ. მადლობა თინათინე ერაძეს. თინათინისა და რატი მუჯირის მეშვეობით ჩვენ რუსთაველის გამზირს არაერთხელ დაუბრუნდებით, განსაკუთრებით იმ მომენტში, როდესაც გადაწყვეტილების შესახებ თუ როგორი იქნება დღევანდელი გეგმა ამ საპროტესტო მანიფესტაციის უფრო მეტი გვეცოდინება, ასე რომ ჩვენ სატელევიზიო ეკრანზე ფანჯარაში მივადევნებთ კიდეც თვალს განვითარებულ მოვლენებს, მაგრამ პარალელურად რა თქმა უნდა ჩვენი კორესპონდენტების მეშვეობით უფრო მეც გავიგებთ და მათ შორის მოусმენთ იმ ახალგაზრდებს, რომელზეც ახლა თინათინი საუბრობდა, იმათ რომლებიც ასე გარკვევით მკაფიოდ და ძალიან პრინციპულად ამავე დროს აყალიბებენ თავი სათქმელს და არა მარტო ამბობენ, არამედ მოქმედებენ კიდეც.